თავდა პირველი იქნება უბრალოდ ორგანიზაციის განვითარება, თუ რა ტიპის ორგანიზაცია უნდა იყოს, როგორ უნდა იფუნქციონიროს, ანუ ამაში გულისხმობ რა ტიპის ტრანსპორტი უნდა იყოს, მარშრუტებზე უნდა იაროს, რა თქმა უნდა ტარიფი განისაზღვროს. მე არ ფიქრობ, რომ ჩვენ იმის და რამეში გადავიკვეთებით, ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ ფიქრობთ და მოქმედებთ მუნიციპალიტეტის და მოსახლეობის ინტერესებიდან გამომდინარე. თუ სხვა ვინმე გადმოიკვეთება ჩვენთან, არ ვიცი, თუ იქნება კონკურენცია ჯანსაღი, კი ბატონო, ჩვენ მზადდებით ამისთვის.